საბერძნეთში მიგრანტების ბანაკის ევაკუაცია მიმდინარეობს. ბანაკი მაკედონიის საზღვართან მდებარეობს. სამართალდამცველებს არალეგალების სპეციალურად მათთვის აგებულ ბანაკებში გადაყავთ. იდომენის ბანაკში 8500-მდე მიგრანტი იმყოფება. მათი ევაკუაციისთვის ადგილზე 200 პოლიციელია მობილიზებული. მიგრანტების გადასახლების გადაწყვეტილება საბერძნეთის ხელისუფლება მას შემდეგ მიიღო, რაც თებერვალში არალეგალების ჯგუფმა მაკედონიის სასაზღვრო პუნქტი შტურმით აიღეს და საზღვარი გადაკვეთეს. ორი კვირის შემდეგ ისინი მაკედონიამ საბერძნეთში დააბრუნა.